ქვეყანაში სახელმწიფო კლინიკების რაოდენობის გაზრდა იგეგმება. ჯანდაცვის სამინისტროს სტრატეგია კერძო საავადმყოფოების საწოლ ფონდის შემცირებას გულისხმობს. დღევანდელი მონაცემებით სამედიცინო დაწესებულების 90% კერძო მფლობელობაშია. სფეროს ექსპერტთა აზრით, ევროპის ქვეყნებთან შედარებით საქართველოში ბიზნესი სამედიცინო სექტორში დიდი დოზით არის წარმოდგენილი და მოგებაზეა ორიენტირებული, რაც სამედიცინო მომსახურების ხარისხს ეჭქვეშ აყენებს. ამიტომ სახელმწიფო წილის ზრდა სპეციალისტთა ნაწილიც ემხრობა. მარიამ სეთურიძე არკვევდა, როგორ აპირებს სახელმწიფო მის საკუთრებაში არსებული კლინიკების განვითარებას და რაც მთავარია კერძო სექტორისთვის სათანადო კონკურენციის გაწევას. Საქართველო ერთადერთია ევროპაში, სადაც ჰოსპიტლების დაახლოებით 90% კერძო მფლობელობაშია, რაც იმას ნიშნავს, რომ ბაზრის ძირითადი მოთამაშე კომერციული სექტორია. სხვადასხვა კვლევის მიხედვით, სახელმწიფოს დაქვემდებარებაში მყოფი 22 კლინიკიდან არაერთი მათგანი ინფრასტრუქტურული და ფინანსური პრობლემის წინაშე დგას, რაც კერძო სამედიცინო დაწესებულებების როლს კიდევ უფრო აძლიერებს. ევროპული პრაქტიკა კი გვეუბნება, რომ პაციენტის უფლებების დაცვისა და კონკურენტული გარემოს შენარჩუნებისთვის სახელმწიფო კლინიკების ძლიერება აუცილებელია. Გასული წლის მარტში გამოქვეყნებული უახლესი კვლევის თანახმად, ევროკავშირში კერძო და საჯარო სექტორის თანაფარდობა ქვეყნების უმრავლესობაში 60-40-ზე სახელმწიფო კლინიკების სასარგებლოდა. Სახელმწიფო სტრატეგია, რომ მნიშვნელოვნად გაიზარდოს სახელმწიფოს მონაწილეობა, როგორც საწოლ ფონდის მიმართულებით, ასევე პაციენტების მოზიდვასთან დაკავშირებით. ამისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის, ეს არის ინფრასტრუქტურის გაუმჯობესება და ასევე სამედიცინო პერსონალში ინვესტიციის ჩადება. Ამისთვის სახელმწიფომ შექმნა სამედიცინო ჰოლდინგი, რომელიც ერთი ქუდის ქვეშ აქცევს ყველა იმ სამედიცინო დაწესებულებას, რომელიც ამ ეტაპზე ოპერირებს საქართველოში, იმისთვის, რომ სტრატეგიულად განსაზღვროს ის მიმართულებები და სერვისები, რომლებიც ქვეყნის ინტერესებში შედის. ჯანდაცვის სამინისტრო რესპუბლიკურ საავადმყოფოსთან დაკავშირებით მიღებულ გადაწყვეტილებას სწორედ სახელმწიფო კლინიკების გაძლიერების მიზეზით ხსნის. გეგმის მიხედვით 2030 წლისთვის სახელმწიფო საკუთრებაში არსებული ჰოსპიტალური საწოლების რაოდენობა 16-დან 30%-ამდე უნდა გაიზარდოს. უნდა მოხდეს ხარისხიან ჯანდაცვის სერვისებზე ხელმისაწვდომობის გაუმჯობესება და ჰოსპიტალში სიკვდილიანობის მაჩვენებლის შემცირება. უწყების ერთ-ერთი მთავარი გაცხადებული მიზანი ასევე რეგიონებში არსებული ჰოსპიტლების და სამედიცინო სერვისების გაძლიერება. Prioritatea არის მიჩნეული სახელმწიფო კლინიკების გაძლიერება, რათა სახელმწიფო კლინიკებმა მიაწოდონ მაღალი სტანდარტის და მაღალი ხარისხის სერვისები მოსახლეობას. Შესაბამისად, ამისათვის საჭიროა შესაბამისი ინფრასტრუქტურა, შესაბამისი აღჭურვა თანამედროვე ტექნოლოგიებით, სხვანაირად ვერ გაივლის ვერც საერთაშორისო აკრედიტაციასა, შესაბამისად თუ სათანადოდ არ არის კლინიკა მზად, ვერ მიაწოდებს მაღალი ხარისხის სერვისს. Აუცილებელი არის იმ თანამედროვე მიდგომების დანერგვა, რაც დღეს მსოფლიოში. Იმ თანამედროვე მიდგომების დანერგვა, რომელიც დღეს მსოფლიოს განვითარებული ქვეყნის მოქალაქეები სარგებლობენ, დაღებულობენ, ეს აუცილებელია გადმოვიდეს საქართველოშიც, რომ ჩვენთვისაც იყოს ეს ხელმისაწვდომი თითოეული საქართველოს მოქალაქესთვის, რომ თქვა არ გვიწევდეს მოსახლეობის საზღვარგარეთ სამედიცინო ტურიზმისთან დაკავშირებით საზღვარგარეთ წასვლა ძალიან ძიმეა. ჯანდაცვის სექტორში სახელმწიფოს წილის გაზრდა და სერვისების გაფართოება სწორ სტრატეგიად მიაჩნიათ სფეროს წარმომადგენლების ნაწილს. ანალიტიკური ორგანიზაცია GeoCase-ის მკვლევარი ფიქრობს, რომ საჭირო ცვლილებები მაქსიმალური გამჭვირვალობით და სექტორთან თანამშრომლობით უნდა განხორციელდეს და არა ისე სწრაფად და ხისტად, როგორც ეს წლების წინ ჰოსპიტლებისა და პირველადი ჯანდაცვის პრივატიზაციის პროცესში მოხდა. Კერძო სექტორში არსებული კლინიკები არის მოგებაზე ორიენტირებული შეზღუდული პასუხისმგებლობის სუბიექტები, რაც ასევე ამერიკის ან ევროპის იმ ქვეყნებისთვისაც კი, სადაც კერძო სექტორის ჯანდაცვაში საკმაოდ ძლავრად არის წარმოდგენილი, უცნაურია. ბაზრისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია სახელმწიფო სექტორის არსებობა და განსაკუთრებით ეს შეიგრძნობა ისეთ კრიტიკულ მომენტებში, როდესაც ხდება გარკვეულწილად მაღალი რისკების წარმოშობა, რაც კარგად აჩვენა COVID-ის პერიოდმა, მთელი პანდემიის პერიოდმა, როდესაც აუცილებელი გახდა გადაუდებელი დახმარების, რეანიმაციული ასე ვთქვათ, დაწესებულებების და საწოლების მობილიზება, და ეს საკმაოდ რთულია, როდესაც სახელმწიფოს არ აქვს ამ მხრივ თავისი საკუთარი რესურსი.
Clinica bizgasului se va copil mahelii supleba moriete șuidicli dan mașem de gdait ora geandatului sectoris radicaluri reforma da anusa. Gegmis mihadit cu anași asia halisa avadm opa unda așe nebuligo. Arsebulim raval propiluri clinica biki unda gari duligo. Jamși sa hamci pom strategiuli da ara strategiuli mnișnobis asam de sa avadm opa gasuisa. Matșorisi o impecțiuri sa avadm opa. Reforma mașin med personalis helpa se bisedaștate bisem cire bagamoițuia.